Eurocaușirma, romelmaც ეს გრიგორიადისი და რეალურად გრიგორიანი შერაცხა წამებულ რაინდად, გახსოვთ, ესე იგი გამოვიდნენ და ესე იგი ლამის ჩე გევარად გამოაცხადეს ეს ადამიანი, სასამართლომ 1 და 6 წელი, ანუ წელიწად და 6 თვე მიუსაჯა მამის დაჭრის ფაქტზე, დუნდულებში დანადაარტყა მამამის და ეს ევროკავშირის მიერ შერაცხული კმირი მამის დაჭრის ფაქტზე დღეს იქნა გასამართლებული სასჯელი შეეფარდა. ეხლა სასაცილო კი არ არის, მამას რო დაჭრი რა არის? სასაცილო აქ არის ის, რომ მამის დაჭრის, ესე იგი მამის დამწველი ევროკავშირმა გამოაცხადა კმირად და ასევე პოლიციელის დამწველი პოლიციელებს რო ცეცს უკიდებდა, ეგ გამოაცხადა. აი და კიდე ნიკანორ მერიას გირაო შეუფარდა ამ ევროკავშირმა და აი ამ ევროპისკენ მივდივარ, ჩვენ მაინტერესებს დებილი ბავშვები ვიტრო იძახით, მე ევროპისკენ მიდი, რომელი ევროპისკენ მიდიხარ? აი დღეს აი ამ ნაცხროვის ტელევიზიამ გვაცნო ეს ამბავი, რომ ეს შეუფარდეს ამ ბავშვს, ესე იგი ეს საჯელი. და გათავისუფლებამდე რამდენიმე თვით ადრე ლაზარე გრიგორიადის ხელისუფლება ხელოვნურად ტოვებს ციხეში. რუსული კანონის საპროტესტო აქციებში მონაწილეობისთვის დაკავებულ ახალგაზრდას წინასწარი პატიმრობის ვადა წლის ბოლომდე ეწურებოდა და სასამართლო, რომელსაც გამოძიება ამ დრომდე ვერ წარუდგინა, მტკიცებულებები იძულებული გახდებოდა გაეთავისუფლებინა ლაზარე. მაგრამ ძალოვანმა უწყებებმა განსხვავებული სტრატეგია აერჩიეს. ლაზარეს დღეს 1 წლითა და 6 თვით პატიმრობა სულ სხვა საქმეზე მიუსაჯეს. ბუაძე გვერდდება ახლა პირდაპირ ეთერში და მასთან განვაგრძობთ საუბარს. საბა, რა საქმეზე მიუსაჯა პატიმრობა სასამართლომ ლაზარე გრიგორიადის და რა განმარტებებს აკეთებენ საქმეზე მისი ადვოკატები? ლაზარე გრიგორიადის საქმეზე, რომელიც შეეხება მარტის აქციებზე პოლიციელზე თავდასხმას და პოლიციის მანქანის დაწვას, წინასწარი პატიმრობის 9-თვიანი ვადა უკვე იწურება. შესაბამისად, სასამართლო მტკიცებულებების არარსებობის გამო ბრალდებული უნდა გაეთავისუფლებინა სასამართლო დარბაზიდან, თუმცა ლაზარე გრიგორიადისი მამის ბექა გრიგორიადისის დაჭრის საქმეზე სასამართლომ დამნაშავედ ცნოდა 1 წლითა და 6 თვის ვადით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. ეს გადაწყვეტილება მოსამართლე ნინო ნაჭყევიამ გამოაცხადა. საუბარია სისხლის სამართლის 120 მუხლის დარღვევაზე, რაც სხეულის განზრახ მსუბუქად დაზიანებას ითვალისწინებს. ლაზარე გრიგორიადისის ადვოკატი მოსამართლის გადაწყვეტილებას პოლიტიკურს უწოდებს, ამბობს, რომ ამ ეტაპისთვის ბრალდების მხარეს არ წარუდგენია მტკიცებულებების. თურმე კაცი, რომელმაც საკუთარი мама დაჭრა, ეს სპეციალურად გაკეთდა 1 წელი და 6 თვე, რომ ესე იგი არ რაშოშე დანაშაული ჩაიდინა კაცმა და მიუსაჯეს, ხო? და ამ დროს, ესე იგი, ეს ერთ ადგილას ტრაქში დაჭრილი ბოდიში ამ სიტყვაზე, ეს ლაზარე გრიგორიადისი, როგორც თვითონ თავს უწოდებს, ქესტუმა ვარო მე იძახის, აი რით არის დაკავებული, ერთი უნდა ნახოთ და ეს არის ჩვენი ევროპის გმირები, ევროკავშირის გმირები, ერთი მამის უკანალში დამჭრელი და ერთი კიდე თვითონ უკანალი. ხო, ბავშვებს არ აყურებინოთ და ვისაც სუფინერები გაქვს, იმათაც არ აყურებინოთ. ხდებით ხომ რაც არის? ეს არის მოლოტოვის კოქტეილი, იმიტირებული, შიგნიასი და ბენზინი. ამას დავას ვერა. ეს და ხო რა არის? რუსეთის დროშა. საქართველო გაიმარჯვებს რუსეთთან ბრძოლაში. საქართველოში რუსეთუმეები გაიხვეტებია საქართველოდან ფესო. წავედი. ამა.
Ara copilă zilele, ești gătit limonator. Oh, megobrivo. Nu credă. Nu se tu dai ceva? Așa că toate de Ucraina, da, dar ce? Este ești nevoie să înșiri alubaște. Pălă de tavori, dar tu gava că te-ai spălat pe. Mă-mi dă vesau bro. Usualot. Salon lepsta, robocopepsta. O elas, visați mundiri iațuia. Da, este ragața mea, da, ghitrat. Da, pierdebit. Cu enim agalcilu, pierdebit chiar e grec nevat. Cu enim agalcilu sunt nevigai, se uient, au sus, uient, cu enim agalcilu sunt probleme. Este că kinde cargi, e sa ce da, ich șevida, da, kinde cargi, uar daicu, ai ca im carau și șevida, ceris troșa, serbetisari, am uatrial, am sulel martitis, roam uatrialep, e su cu iarari, rusetis roșa, serbetisari, da, șevida, i cadacu, ai spai, ragața, da, este ai. Ia, este ghijebi, are, normalul e, roș, imi simt că nu se are, roș, e că normalul e, dacă normalul e, este ghijebi, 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 Verți ar ceva de pe șerbo igeben. Verți revoluția smoactele, nimitor revoluția romohtes, e sunt da halhi gamovides, halhi smasarari. Erta dertiari, sahem cipu, gada triale bistui, arari, sahem masa. Nicu cu ei arari tteba. Zala dobrivic zit tteba, e scola peri. Revoluția zala doba, ta vistavat bagram. Sahem cipu, gada triale ba, uke schoari. Ai rad greșit, vart, vart, nu greșit, heda, uke schoari. Escați, a esari, Euroca, știți, miri. Mama, șuili, isari, dacă e stu bebi. Ei, să să ți lu care sati rali ari ro, ai răcuie cana și răcuie cana mo și guicăm scoare baro, ai. Opoziționari politicuri, velips găsii adame nebitaris, da, psihic curat, așa de găsii adame nebitaris, când ați urtul, absolut urat, că să facă cana și gato. E gato că martoiș Grigoria, Grigoria dici arge gonot, este tisă, martoiș tia damiani, trianobași, ai. Nachetă, tundat mat mousmiet, nebisfier mat gamostras mousmiet, nebisfier mat analiz mousmiet, nebisfier mat ese mokendebas mousmiet, tundat is tice, tice vașaze, nachet, rogori psihicis, rogori esegi zizgitarien, gansobili, kvernis mimart, titon sakatulos musahle obisimart, sakatulos mimart, tahrasam, esadamien, hokedau, asedaicu obisugula, ho, vindaicu obar, asedaicu obar, ai, esiari, esenira, avam kofebi, esenira, sulira, avam kofebi. Amat raundat politica și se niarunai cu politica și amat este un gradiodin sistematic urna lupas psihiatru dacă se bule bepsi. Șoeli tu cu este ni sărtut mei vambov nace biarien copii dava de bule adamiene bi da copii vicitru are curdeba. Ecla tar rogorari ci rover paulobe normalul hax ichet hax zacă te be dacă problemi psihicul gobare oba și s-a stabiliat. Iam este Eurocavșir ba da agil dovar agatit. Erti coquide nes guri da calbatoni. Romelsaც აგრეთვე ამერიკული ვიზა მისცეს, თან მასშტაბებელიც ყოფილა, შეგახსენებთ ვიზა არის საუბარი. ანტიფოსოფისები. რა ქვია მაგ? ეს კონსერვატორული მოძრაობა რატომ არ მიდიხართ მაკოფისებთან, როგორც აქ მოხვედით? და რატომ არ ფუნკავდა აგრემთ მაკოფისებს, გეკითხები?